თბილისში საერთაშორისო სამიტი გაიხსნა ხონიზიების ფარგლებში კი საქართველოში მსოფლიოს 25 ქვეყნიდან 150-ზე მეტი ახალგაზრდა მეწარმე ჩამოვიდა. 24-დღიანი ღონისძიების მიზანია სტარტაპ ეკოსისტემის განვითარების ხელშეწყობა და სოციალური მეწარმეობის ახალი მიდგომების გაზიარება. სამიტის ფარგლებში ახალგაზრდა მეწარმეების საქმიან ურთიერთობებს დაამყარებენ და სამომავლო თანამშრომლობის პერსპექტივებსაც განიხილავენ. ჩვენ იმპაქტმა მოვიპოვეთ სოციალური მეწარმეობის ამ უდიდესი პროგრამის საერთაშორისო სამიტის ჩატარების ლიცენზია, რაც იმას ნიშნავს, რომ დღეს უკვე თბილისში იმყოფება 150-ზე მეტი სოციალური მეწარმეობის სოფლიოს 25 ქვეყნიდან. ეს იქნება მათთვის ძალიან დიდი შესაძლებლობა, რომ გაცვალონ ერთმანეთში კონტაქტი, დაამყარონ საინტერესო ურთიერთობები, წამოიწყონ შესაძლოა ერთობლივი საქმიანობა. ინოვაციების მნიშვნელობა ქვეყნისთვის არის პრიორიტეტული. განსაკუთრებით ახლა წარმოიჭრა სოციალური და გარემოსდაცვითი საკითხების მიმართულებით მეწარმეობის მნიშვნელობა და საქართველოს უნდა რომ ხარი აუბას მსოფლიოში აღნიშნული საკითხების ხელშეწყობას. ეს გულისხმობს სხვადასხვა სტარტაპების დაფინანსებას სოციალური მეწარმეობის ინოვაციების მიმართულებით. ღონისძიების მიზანია ახალგაზრდა მეწარმეებმა ერთმანეთს საკუთარი გამოცდილება და იდეები გაუზიარონ. ისწავლონ ერთმანეთისგან და შეიძინონ ახალი უნარები. შემდეგ დაბრუნდნენ საკუთარ სამშობლოში და გავლენა მოახდინონ საზოგადოების განვითარებაზე. ისინი დაბრუნდებიან უკან და აქ მიღებული გამოცდილებით ეცდებიან უპასუხონ არსებულ გამოწვევებს და საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანი პრობლემები მოაგვარონ. ეს ღონისძიება დაეხმარება მათ, რომ იყვნენ უფრო გამბედავები და შეეძლოთ სამყაროს უკეთესობის განშესვლა. How was it if I didn't say it like that?